ტყიბულის მუნიციპალიტეტში ასათმა ოჯახმა, რომელთა შორის შეჭირვებულები და მეორე მსოფლიო ომის მონაწილეები იმყოფებოდნენ, ადგილობრივი გამგეობისაგან საახალწლოდ საჩუქარი მიიღო. ქალაქის მასშტაბით ბენეფიციარებს საკვები პროდუქტებითა და ტკბილეულით დატვირთული სადღესასწაულო ცხვენი გამგებლის მოადგილეებმა შალვა გაბრიაძემ და გიორგი ლომთაძემ ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამსახურის უფროსის ნელი ქარელის თანხლებით, ხოლო ადმინისტრაციულ ერთეულებში კი გამგებლის წარმომადგენლებმა შინ მიუტანეს. დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს და სხვადასხვა საკითხებზე გაესაუბრნენ. ხემძღვანელი პირების წინასაახალწლოდ ოჯახებში სტუმრობამ და მათი მხრიდან გამოჩენილმა ყურადღებამ მათ სადღესასწაულო განწყობა შეუქმნა. მესამე წელია ტრადიციულად ყოველწლიურად ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობა საკრებულოსთან ერთად ტყიბულოს გადაწყვეტილებას, რომ აი იმ ადამიანებს, რომელიც შეჭირვებულად ცხოვრობენ, გაუხარისონ ახალი წელი და გარკვეული წვენი საჩუქრის სახით გადაცვეთ ადამიანებს, რომ არ იფიქრონ, რომ ისინი არიან მარტო. მინდა აღვნიშნო, რომ გამგებლობა შეძლებს და ვართ ყოველთვის გამოვთქვათ მზაობას, რომ გვერდში დაუდგეთ და დაეხმაროთ. დიდი მადლობა ჩემი ოჯახის თანადგომისთვის. გამგებლობა ჩემს საყვარელ ტყიბულს, რომ ასე ერთგულად გვიდგანან გვერდზე ჩვენ ასეთ გაჭირებულ ხალხს. ყველას ულოცავ ახალ წელს, დამდეგს, ბედნიერების, ხვავის, ჯანმრთელობის მომტანი ყოფილებას. გამგებლობას მადლობას მეუბნებით, რომ ახალ წელს მითენეთ კარგად. სულ ყველას მადლობა.